ჩვენ ცხოვრებაში მატერიალიზდება ის, საითკენაც მიუმართავს ჩვენს ყურადღებას და ენერგიას. მოდით 2026 წელი ამ გაცნობიერებით დავიწყოთ და ავიღოთ ბოლომდე პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე. მე გისურვებ ბედნიერ დამდეგ შობა ახალ წელს. მთელი გულით მინდა, რომ ყველა ოცნება, ყველა კეთილი ოცნება აისრულო ამ წელს და შეძლო იმ მიზნების მიღწევა, რომელიც წლების განმავლობაში გინდოდა, რომ შენს ცხოვრებაში რეალობად ქცეულიყო. მოდი შეპირდი შენს თავს, რომ მომავალ წელს შენს ცხოვრებაზე აიღებ პასუხისმგებლობას, დაიცავ დისციპლინას და დაიჯერებ, რომ ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებ. მე კი პატარა საჩუქარი მოგიმზადე და კომენტარებში ბმული სახით დაგიტოვე, რომელიც ვფიქრობ დაგეხმარება 2026 წლის სწორ დაგეგმარებაში. გილოცავ კიდევ ერთხელ და დროებით შევხვდებით მომავალ წელს ჩემს YouTube არხზე.